მოგესალმებით, მოკლედ დღეს გახლავთ ის დიდი ჩიმის ნახატი არის. ბატონმა ერეკლე შონიამ რომ ითხრა, საერთოდ აი ასე, როდესაც ენერგეტიკულად გადამამოწმა, მითხრა დახატეო, მთელი ცხოვრება მადლიერი ვიქნები მისი და პირველი ნახატი აი ეს დანიელს, ეს ჩემი დანიელის და დედაჩემის დავხატეთ ჩვენ წლების უკან, ნუ როდის თუ არ ვცდები, ორი წლის უკან, მესამე წელი დაიწყო და მაშინ დედა ესე ცუდად არ იყო, ელემენტარული წაკითხვა შეეძლო, ნუ დახატვა ელემენტარული შეძლო და მადლიერი ვარ ბატონი ერეკლე შონიასი, მადლიერი ვარ ამ ნახატების. და რისი თქმა მინდა. მოკლედ დღეს არის ის დღე, როდესაც შემიძლია დავარღვიო, თუმცა აი გაუფასურდა კვებითი სიამოვნება ჩემთვის. თუმცაღა მაინც ვიყიდე ყავა, ვსვავ, მადლიერი ვარ და მივხვდი რომ მთავარი აი მთლიანად გაუფასურებული არის, კრამბლიც გამოვიწერე, ახლა გაგიზიარებთ. მივირთმევ, ვნახოთ როგორ, ანუ ყოველ კვირა იცვლება ხოლმე ნამცხრები, ანუ სხვა გემოები არის და ყოველ კვირა ცვლიან ხან როგორი ნამცხვარი აქვთ, ხან როგორი. წინა კვირას ის ქონდათ დუბაის შოკოლადის ნამცხვარი ქონდათ და ძალიან დუბაის შოკოლადი, როგორც იცით, მე პირველად გავსინჯე ჩემი გაკეთებული. ძალიან მომეწონა და ძალიან მინდოდა ამის ნამცხვრის სახით გასინჯვა და ვიყიდე ერთი კვირის უკან, გავყინე. ახლა გავალღვე და მივირთმევ, იმიტომ რომ ამ კვირას არ ექნებოდათ. და ერთი კვირას უკან ქონდათ ისევ და როდის დაბრუნდება კაცის შვილმა არის ის, ამიტომ რადგან დღეს მაქვს დარღვევის დღე, 1 ნოემბერს, ამიტომ გავყინე და გავალღვე და ახლა მივირთმევ, იმედი მაქვს ისევ გემრიელი იქნება და სხვა ნამცხრებიც რომელიც გამოვიწერე, მოკლედ ორცხობილები გაგიზიარებთ, ვნახოთ როგორი გემოს იქნება, თუმცაღა აღარ არის ჩემთვის ისეთი სტიმულის მომცემი, ადრე ენთუზიაზმით ვიყავი, როგორ გაუფასურდა ის, რაც ადრე ჩემთვის იყო ესეთი სიამოვნების მომნიჭებელი, ახლა ჩემი სიამოვნება შემოქმედება გახლავთ, გაზიარება, პირობო სიყვარული არის ჩემი სიამოვნების წყარო, მადლიერი ვარ. რა თქმა უნდა, უპირობო სიყვარულს ყოველდღიურად უფრო და უფრო ვსწავლობ. ქართველებო, მიყვარხართ, უპირობოდ მიყვარხართ, მოკლედ. აბა, გადავინაცვლებ იქით და დავიწყოთ გასინჯვა კრამბლის. ვიცი რომ ეს კვირა სხვათა შორის რაღაც საოცარი, ნუ ძალიან გემრიელი ნამცხრები ჩანს და ვნახოთ, გამიმართლა, მადლიერი ვარ სამყაროსი და უდიდესი მადლობა, საოცრად მადლიერი ვარ თქვენი. ახლა კი ვიწყებთ გასინჯვას. მოკლედ, აი ესე მოვიდა ეს ჩვენი კრამბლი და გაყინული დუბაის შოკოლადი. გავალღვე. მოდით, რა თქმა უნდა, უნდა დავიწყოთ დუბაის შოკოლადის ნამცხრით. სუნი აქვს იდეალური. საოცარია. დუბაის შოკოლადის ნამცხვარი. ო, საოცარია. ძალიან გემრიელი. ხრაშუნა. კომბინაცია ბრწყინვალე. მადლიერი ვარ, რომ ერთი კვირის უკან ვიყიდე, იმიტომ რომ არ ვიცი, როდის შემოვა ისევ გაყიდვაში. როგორც მოგახსენებთ, ყოველ კვირა ცვლიან. ამისთვის ღირდა დარღვევა. ახლა შემდეგი. ეს გახლავთ გოგრის ჩიზქეიქი. კარგად გამოიყურება, ვნახოთ გემოთითაც თუ კარგი არის. ო, ხმით ჩემო ძალიან გემრიელი არის. ეს ისეთი ფაფუკი არის. ცომი. აი დნება პირში. საოცრება არის. ზეკალორიული, თუმცა. უგემრიელესი. გადავიდეთ შემდეგზე. ეს გახლავთ ანანასის ორცხობილა. აბა ვნახოთ. უკვე ვიცი რომ უგემრიელესი იქნება. დედა. ხო, უფრო კარგი მეგონა. თუმცა გემრიელი არის, აბა თვითონ ეს კრემი ვნახოთ. არა, მე მივდივარ. ანანასი. მე მივდივარ. ხო, ალბათ იმიტომ რომ ანანასი ახლა ძალიან არ ვგიჟდები ანანასზე, თუმცა ორცხობილა ვნახოთ. ნუ გემრიელი არის. ფისტას ნამცხრები ძალიან არ მიყვარს. დიდი, როგორი ხარ? მოდი აბა ნამცხვარი გაგასინჯო თუ მოგეწონება ფისტას ნამცხრები. არ ვიცი თვითონ ძალიან არ მომწონს, მაგრამ ვნახოთ აბა ეს. ეხლა და იმისი აგერ არის. დედა, კრემი არის უფაფუკესი. ვეც ჩემს უცარო. არ ვიცი მე ვინ არის. ფისტა არ იგრძნობა ძალიან. იმიტომ რომ გადი და მერე გაიგე რა არის. ო, ეწყება დედას აგრესია, ამიტომ უნდა ვიჩქაროთ. არ იგრძნობა. საოცრად უფაფუკესი კრემი არის. აი. პირველად მომეწონა. ეს ერთად საოცარი არის ფისტას ვერ ვგრძნობ, ვგრძნობ სიფაფუკეს, ჰაეროვნებას და რაღაც ზესიამოვნებას. კარგით, ბევრს არ გავაგრძელებ. მოდით. ორსაც, ორიც დავაგემოვნოთ. და საკმარისი არის. ეს გახლავთ ფრანგული ტოსტის ორცხობილა. ეს იქნება ძალიან გემრიელი. ვგრძნობ კარაქს. თუმცაღა მაღალი ხარისხის. კი ბატონო. უგემრიელესია ეს და შემდეგი. შემდეგი მოდი გავსინჯოთ აი ეს. ვიცი ძალიან მსუყე იქნება, თუმცაღა მაინც გავსინჯოთ. ამის გასინჯვა უკვე მეზარება. თავად გასინჯეთ და დამიწერეთ, რომელი იქნება თქვენი რჩეული ფავორიტი. შავი შოკოლადია? მოკლედ ვისაც შოკოლადი ძალიან მძაფრი არა, აი შოკოლადი ძალიან გიყვართ. ეს არის მთლიანად შავი შოკოლადი. თუ არ ვცდები. კარგია. გემრიელია. ძალიან მსუყეა. მადლიერი ვარ. თუმცაღა, აი ამაზეც ამბობენ, რომ ძალიან გემრიელი არისო. მოდით ესეც გავსინჯოთ და ვსე. თუმცაღა ჩემი ფავორიტი, ჩემი რჩეული იცით რომელი არის? დუბაის შოკოლადის ნამცხვარი. ორცხობილა, აბა ვნახოთ ეს. იცით რა არის? იმდენი გავსინჯე, რომ უკვე გემო ამერია. ყველა ერთი გემო არის ჩემი აზრით. უკვე. თუმცაღა რა თქმა უნდა, ქრომს რაც არ აქვს, საოცარი ორცხობილა არის, ორცხობილა, საოცარი, აი ფაფუკი კრემი აქვს ხოლმე. ნუ ეს დანამატიც ზევიდან რასაც ვკეთებ, ნუ ყველაფერი არის გემრიელი. რა რისი თქმა შემიძლია. თუმცაღა კიდევ ერთხელ ჩემი ფავორიტი, ჩემი რჩეული გახლავთ. ერთი კვირის დროს, ერთი კვირის უკან ნაყიდი დუბაის შოკოლადი. ამისთვის ღირდა. ნუ ეს გემო რო გამეგო, იმდენად მაინტერესებდა. ამისთვის ღირდა დარღვევა. ამას მივირთმევ და დამიჯერეთ დარღვევას. არ დარღვევა ჯობს. აი მესიამოვნა და რა. ჩავიდა და რა. მთავარი შემოქმედება არის. მიყვარხართ მე თქვენ, მე. თქვენ უპირობოდ მიყვარხართ. თუმცაღა სანამ ამ კონდიციამდე მივედი ამ აზრამდე, ო, რთული ეს გზა გავიარე. ეს გზა ამათ მიღირდა პრიორიტეტები სწორად დამილაგდა. მადლიერი ვარ ყველასი. თქვენი, ჩემი. რომ მეუბნებით ხოლმე, რომ აი ამ რთულ გზაზე ვინ იყო თქვენს გვერდით, ვინ იყო და ჩემი თერაპევტი ქეთევან აზანიშვილი, ჩემი დედაშვილი, რო არა ის, იმხელა ენერგია ჩადო. ესე ცუდად რო ვიყავი. მას ვურეკავდი, ის საქართველოში გახლავთ. ახლა მის გვერდს დავდებ. საოცარი ადამიანი არის. აი, როდესაც სტიმული არ გაქვს, ქეთისთან ერთი ზარი და უმხელა იმ ენერგიას დებს. ისე სწორად მოგიდგება. ერთო ჩემო საოცრებას გააღვიძებს თქვენში. მადლიერი ვარ ქეთუნასი, ქეთევან აზანიშვილის. მადლობა სამყაროს, ჩემ თავს. დედას, დემენციას. მადლიერი ვარ ყველასი და ყველაფრის. კიდევ ერთხელ და მრავალჯერ. მადლიერი ვარ თქვენი. აბა დროებით.